ჯერჯერობით მეგობრებო, მოკლედ მოგესალმებით, დღეს გადავიღებ ჰაუს ტურს. ჩემს ხუთ ვარსკვლავიან ჰოტელზე. უკვე სამი წელი გავიდა, რაც ჩემი პირველი ვიდეო დავდე. არ ვიცი ზუსტად რომელ დღეს, მაგრამ უკვე სამი წელი გავიდა და ძალიან უცნაურია, რომ თავიდანვე ძალიან იმედგაცრუებული ვიყავი, იმით რომ ჩემს ვიდეოებს ჰქონდა მხოლოდ და მხოლოდ სამი ლაიკი, ახლა კი არა, ძალიან დიდი ხანი გავიდა, რაც ვიდეოებს არ ვდებ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ამ ვიდეოს სამი-ოთხი ლაიკი მაინც იქნება და კომენტარი ერთი მაინც იქნება. და თუ გინდათ რომ გავაგრძელო, შეგიძლიათ მითხრათ. ახლა ჰაუს ტური. კარგით, ეს არის დედას, მამას და ბავშვის ოთახი. ეს უბრალო ოთახები არის აქ, ეს შესასვლელი, ლიფტის ოთახი და ვფიქრობ, რომ სამზარეულოში ბევრი რაღაც მაქვს დადებული. თუ შევცვალო? რას ფიქრობთ? შევცვალო? კარგით, ახლა მეორე სართულზე გადავიდეთ. ამოვედით მეორე სართულზეც. ეს არის უფროსი გოგონას ოთახი და ალბათ ხვდებით უკვე ვინც არის ჩემი პერსონაჟი. რომ იცით ალბათ ჩიარა. და ეგ პერსონაჟი მაქვს გაკეთებული, ანუ ჩიარის პერსონაჟი მაქვს გაკეთებული და ოთახი. აქაც ალბათ ხვდებით უკვე. ახლა კიდევ ავიდეთ მესამე სართულზე და იმასაც განახებთ. სანამ გავაგრძელებ ჰაუს ტურს, ანუ გადაღებას. ვიცი რომ უკვე შესულელია ასეთი რაღაცების გადაღება, მაგრამ თუ ვინმეს იტყვის რომ შეგიძლია, ანუ კიდევ გადაიღეო და კიდევ ექნება, ანუ თუ კიდევ იქნება ლაიქები, კომენტარები და ფოლოვერები, ანუ გამომწერები მომემატება, მაშინ აუცილებლად გავაგრძელებ და თუ გინდათ Roblox-ზეც დავდებ ვიდეოებს. ახლა გავაგრძელოთ. ეს არის აუზის მხარე რა ადგილი. აქ გარდასავლები და აქ ჩვეულებრივად ვარდუკები დევს საბანაოდ. აჰა, არაფერი არ დევს და აქ ჩვეულებრივად ტყუპების ოთახი არის. ვფიქრობ, რომ ეს ტყუპების ოთახი უნდა შევცვალო, იმიტომ რომ ძალიან დებილობაა და რაღაცნაირად, ანუ ძალიან ცდარიელია და იქნებ სადმე ვნახო როგორ გავაკეთო ტყუპების ოთახი. ახლა დაგემშვიდობებით, ვიცი პატარა ვიდეოა ეს, მაგრამ შეიძლება შემდეგზე თუ მოგინდებათ უფრო დიდი ვიდეოც გავდო 10 წუთამდე. ადრე ძალიან დიდ ხნიან ვიდეოებს ვდებდი და ვერც ვატევდი. მაგრამ ახლა არ მგონია ვიდეოები დავდო, ისეთად დავდებ ალბათ და აქტივიც თუ არ ექნება საერთოდ არ დავდებ და შეიძლება ჩემი აკაუნტი წაიშალოს, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ წავშლი აკაუნტს თუ ამ ვიდეოზეც რამოდენიმე ლაიქი მაინც არ იქნება, რადგან აი იმდენი ხანია არ გამომიყენებია, არ ვიცი. ახლა კიდევ დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა ბოლომდე ყურებისთვის და ახლა დაგემშვიდობებით. ნახვამდის.